Gamarjoba, my Georgian people. გამარჯობა ქართველებო, მე სინდიკატში ვარ, სადაც პიოტრიანთან შეხვედრისა და UFC 323-ის წინ მერაბთან ვარჯიშის ვიდეოს ჩავწერ. შესაბამისად, აქ სინდიკატში ის მიჩვენებს თავის სტრაიკინგსა და ახალ ტექნიკებს. Striking, some of his new techniques, maybe some შეიძლება საიდუმლო ტექნიკებსაც. I'm gonna ask him to ვთხოვ, რომ ამჯერად ძირს სახლით არ დამცეს, მაგრამ გარანტიას ვერ მოგცემთ. ყველა ამბობს, რომ მერაბი მუდმივად ჭიდაობს, მაგრამ მისი სტრაიკინგიც გადასარევად გამოიყურება. ბოლო სამი-ოთხი წელია სტრაიკინგში ნინა დრამასთან ვარჯიშობ. 3-4 years striking. Yeah. Yeah. So შესაბამისად, დღეს ნინა დრამა რაღაც ახალ ტექნიკებს მასწავლის. მწვრთნელი შენ იქნები. New technique. You are coach. Wait, what? Yeah, you gotta hold the pads. Okay, Yeah, yeah. hold the Yeah, I'm gonna hold the pads. Yeah, hold the pads. Yeah. Bah, bah, bah. Nice. Yeah, Now, yeah, three, three, two, three, two. კარგია, მიდი სამი ორი. Okay. Dude, I could be your fucking ჩემგან მაგარი მწვრთნელი დადგებოდა. აბა რა, მეც მაგას ვამბობ. მაგარი გუნდი ვართ. So when you were in your კორისთან ბრძოლისას მშვენიერი სტრაიკინგი გვიჩვენე და რაღაც მომენტში კინაღამ დაიჭირე კიდეც. Caught him. ის კომბო როგორი იყო? What was that combo? Yeah. The combo როგორი და ჯერ ტეიქდაუნი ვაჩვენე. შემდეგ კი ფანჩებით გავაგრძელე და ძალას მოუმატე. Power, power, power. Boom, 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 boom. ეს იყო და ეს. So in this instance, hey! What's going on? როგორ მიდის საქმე? ძველებურად. მე აქ პირველად ვარ. მართლა? კი, და ძალიან მომწონს. It's beautiful here. საკმაოდ სისუფთავეა. Real clean. კი, ვცდილობთ რომ ასე იყოს. ტერფებზე შემხედე. მაგარი არა? ძალიან სისუფთავეა. I'm learning some. მერაბი რაღაც ტექნიკებს მასწავლის. I was ისევ სახეზე უნდა დაქცეს? შეიძლება. ეგ ჩემი საყვარელი მომენტი იყო. favorites. კი, როცა პირდაპირ სახით ამოგატრიალა. And on my body. სახის ნახევრით რომ დავეცი, არა? It was very good. ძალიან კარგი იყო. It was very graceful. ხო, ძალიან კარგი იყო ყველასთვის, ოღონდ ჩემთვის არა. Merab's ეს იყო მერაბ Airlines. Yeah. When you threw me როცა სახით გამიშვი, არა? ხო. უფასო ავიახაზებით, ბიზნეს კლასით. But I went, იმიტომ რომ ვიფრინე. well, that one ოღონდ ავიაკატასტროფა გამიცადე. Yeah. In Georgia, საქართველოში როცა ბავშვობაში ეზოში ერთმანეთს ვექიშპებოდით, ასეთ ფრაზას ვამბობდით. დაგარტყამ და ამერიკაში გადაგაფრენ. არ ვიცი რატომ, მაგრამ ასე ვამბობდით. I'm gonna punch you now. I'm gonna throw you in America. So, I'm gonna, like, I don't know, like. Yeah, it's like throw you to America. ეხლა რო გლიჯავ ამერიკაში გისვრი ესე. Oh, like I'm gonna punch you. დაგარტყამ ამერიკაში? No, no, no. არა. It was like, აი ახლა რომ ითხრა, დაგარტყამ და საქართველოში მოგისვრიო. Tell me, I'm gonna kick you and throw you in Georgia. Yeah. Like something like that. See, but why? მაგრამ რატომ ამერიკა? I don't know, because არ ვიცი, ალბათ იმიტომ რომ ამერიკა ძალიან შორს იყო. I don't like it. ეგეთ ფილმებს არ ვუყურებ, რადგან არ მომწონს როცა ფილმებში ვიღაცებს კლავენ. Oh, the killing? Killing stuff? Like when people. შენ მხოლოდ ბრძოლა მოგწონს, არა? If my future აი მაგალითად შეიძლება ჩემი მომავალი ცოლი კინოში წავიყვანო, მაგრამ მხოლოდ კომედიებზე. But maybe comedy, something, Like a rom რომანტიკულ კომედიებზე. romantic. ხო, მკვლელობების გარეშე. შენ მოგწონს რომკომები. მერაბს არ უნდა ნახოს ფილმი ომზე, ამერიკელ განგსტერებზე. კიდევ? American gangster. He don't want to see. Give me some. დამეხმარე. He don't want to see. მაგალითად გაქცევა შოუშენკიდან. ურჩევნია ნახოს რეალური სიყვარული. He wants to see, right? ასე არ არის? ასევე ჩემი სიძულვილის 10 მიზეზი. რომკომი ურჩევნია. უნდა რომ ფილმის ყურებისას გაიღიმოს და გაიცინოს. Right? ასე. You're going left. სწორი ვარ? ღიმილი და სიცილი. სწორია, მოდი ვარჯიშს დავუბრუნდეთ. That was an interesting. საინტერესო ამბავი იყო. ჩვენება მუხლისკენ, შემდეგ კი ბახ. მეტკინა. ნუ ღელავ, უბრალოდ მოძრაობა გიჩვენე. Okay. So I'm gonna make like. ანუ ჯერ მუხლზე გიჩვენებ და შემდეგ სახეში. Okay, got it. So. ანუ თუ აქ ვუმიზნებ, უფრო ლოგიკურია რომ ჯერ უკნიდან გამოუშვე დარტყმა. შემდეგ კი აფერქათი არა? კი. Gotcha. მორჩა, დაგერხე. Okay, so I'm gonna fake აქ მოგატყუებ, მერე კი. ძალიან კარგი. Oh. You want your future wife to ჩხუბს know how to შენს fight? მომავალ ცოლსაც ასწავლი? My wife ჩემს ცოლს ჩხუბის ცოდნა არ დასჭირდება, know how to fight. რადგან მისთვის მე ვიჩხუბებ. Yes. Great answer. My wife. But what if she wants და to fight? თუ გოგოსთან მოუწევს ჩხუბი? გოგოს შეებრძოლები? She can fight. არა, მაგ დონის ჩხუბი ყველამ უნდა იცოდეს. But like, would you fight წარმოიდგინე შენი ცოლი სხვა გოგოებთან ჩხუბში ჩაერთო და ის გოგონები ზემოდან დაახტნენ. with other girls, and the other girls try to jump your wife. Would you იჩხუბებ? fight? არა, გოგონებს არასოდეს ვეჩხუბები. ჩემს ცოლს ხელს ჩავავლებ და შინ წავიყვან. I'm taking home. I'm gonna ანუ ზემოდან რომ დაახტნენ, ამოათრევ. Of course I'm gonna აბა რა, ოღონდ მხოლოდ ჯიუ-ჯიცუს ტექნიკას გამოვიყენებ. Jiu-jitsu technique. Jiu-jitsu technique. ესე იგი ჯიუ-ჯიცუ. ყველა მათგანის წინააღმდეგ ჯიუ-ჯიცუს გამოიყენებ. For my wife. მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ჩემს ცოლს სჭირდება. Yeah. ერთი სასაცილო ხუმრობაა კახეთიდან. I've been there. იქ ნამყოფი ვარ. კი, ნამყოფი ხარ. Like she has some ladies ცოლს ქალური პრობლემა აქვს. რაღაც ოპერაცია გაიკეთა და ექიმმა უთხრა, რომ ქმართან სასიყვარულო ურთიერთობა ვერ ექნება. Love with husband. So she take 100 ცოლმა 100 ლარიანი ამოიღო. My husband. ქმარს მისცა და ეუბნება: ქმარო, აი 100 ლარი და შეგიძლია მეძავთან წახვიდეო. Now you can go to prostitutes, no problem. So ქმარმა ეს ფული აიღო. He go, სადღაც წავიდა და ნახევარ საათში დაბრუნდა. And then, like, oh, ცოლს გაუკვირდა, ასე სწრაფად როგორ დაბრუნდი, ქალაქში უკვე იყავი? მეძავი ნახეო? Did you see prostitute? No, no prostitute. ქმარმა უთხრა, არა, მეძავთან არ ყოფილვარ. I just pay 80 ჩვენს მეზობელ ანას 80 ლარი გადაუხადეო. Our neighbor, ცოლი გაბრაზდა, ჩვენს მეზობელ ანას მან 80 ლარი გამოგართვა. She charged you money, 80 lari? She, ქმარმა უპასუხა, კი, 80 ლარია. What the fuck? გაბრაზებულმა ცოლმა კი თქვა, When Anna's husband ანა როცა ავად იყო, when Anna was sick, I give her husband მის ქმართან უფასოდ მქონდა სექსი და მან 80 ლარი რა ნამუსით გამოგართვაო. I used to give her მის ქმართან უფასოდ მქონდა და მან ფული რანაირად გამოგართვაო. სულელური ხუმრობაა. No, it's really funny. So what do you do with იმ 20 ლარს რა უქნა? კარგი ქმარი იყო და უკან მიიტანა. Give my Ready? მზად ვარ. Here, here, here. Make sure don't stop much. Good job. You let go. I don't even know how do you block something like this. So I say, დამარტყე. punch me. Okay, so I punch you. Ah, That's now so I crazy. go. That's so ეს crazy. სიგიჟეა. That's so crazy. Okay, so first ახლა შენი ჯერია. I can't open my თვალებს საკმარისად სწრაფად ვერ ვახელ. კარგი, მზად ვარ. დაარტყმა მიიღე. მეშინია. And then მერე კი ესე. მშვენიერია. ეს კრივი არ არის. შეერეული საბრძოლო ხელოვნებებია და ბრძოლა უნდა დააფინიშო. No. Okay. Ah! No! It's okay. Now I'm sparring. ახლა მერაბს იმ ყველაფრის გამოყენებით ვესპარინგები, რაც ვისწავლე. Are you ready? მზად ხარ? დავიწყოთ. Yeah. Let's go. Okay. So, No, I have to do that. Sorry. Do it again. Come on, I take it to the head. თავში არ დამარტყა. ჯანდაბა თავში მომხვდა. I took it to the head. Think about იმაზე იფიქრე, რომ თითქოს რაღაც ცუდი გავაკეთე. something bad მაგალითად, შენს შეყვარებულს ვეჩხუბე ან ფული მოვპარე. or something I stole money from your boyfriend. ამაზე რატომ უნდა ვიფიქრო? So this way you იმიტომ რომ გაბრაზდე და ძლიერად დამარტყა. like you can punch me hard. Yeah, but I დარტყმის ნაცვლად ჩემს იარაღს გამოვიყენებ. Oh. სილას გაგაწნავ. I would slap you. Oh, okay. But then I would shrink. მეშინია რომ დარტყმა მომხდება და მაგიტო ვიკუნტები. Nice girl. Okay. Thing is, I don't trust you. I don't. I'm getting cornered. კუთხეში ვარ, როგორ გამოვიდე? I'm getting cornered. How do I get out? ამ მხარეს. Why? Why would you? I'm going in. Oh, fucking bitch. Oh, okay, I'm back. საკმარისია. Watch Merab fight. UFC 323-ზე პიოტრ იანის წინააღმდეგ მერაბის ბრძოლას უყურეთ. ის. ტიტულს კიდევ ერთხელ დაიცავს და ერთი წლის განმავლობაში სატიტულო დაცვების რაოდენობით რეკორდს დაამყარებს. მიყურეთ, ამას პიოტრის წინააღმდეგ გავაკეთებ. არა, არა, ადგილზე დარჩი. That's it. რას ეტყოდე პიოტრ იანს? პიოტრ, ვიცი რომ ვეგასში ხარ. წონა დააფიქსირე და გალიაში შემოდი. 6 დეკემბერს UFC 323-ზე. დამავიწყდე. ყოველ ორ თვეში ჩხუბი ძნელია. გამარ! ჯოს! გამარ! ჯოს! გამარ! ჯოს! ჯოს! გამარ! ჯოს! Hey, hey, what size? რა ზომის ფეხი გაქვს? Oh, stop. გაჩერდი. რა ზომისაა? I'm a 9.5. 9.5. 9.5. მაჩვენე.